ქვეყნისა მონობაში ჩამგდები. მთელი ევროპა ეხმარება, მთელი ევროპა, მაგრამ ფეხები ვერ მოჭამოს, ვერც რუსებს და ვერც პუტინს. და ამ სტოლტენბერგის მოადგილემ განაცხადა, რომ რუსეთს შეუძლია ხუთ კონტინენტზე იბრძოლოს ერთდროულად და ერთნაირად. ამიტომ ნუ გონიათ ზოგიერთ გამოსწორებულ ქართველს, რომ დღეს თუ ხვად რუსეთი დაეცემა და უკრაინა კრემში წითელ დროშას ააფრიალებს, გაიგე? მე ძალიან ჭუხვარ, მე დღესაც თვლის ჩემთავს, რომ ვარ საბჭოთა კავშირის მოქალაქე. მე მაქვს ჩემი პასპორტი, მე მაქვს ჩემი პარტიის ბილეთი, მე მაქვს ჩემი კომკავშირის ბილეთი, მე მაქვს სამხედრო ბილეთი და თუ საჭირო იქნება დღესაც მზად ვარ. თუ რამეში გამოდგები, ან მიმტანად, ან რამის დამკავებლად, ან სტოროდ, ან რაღაც ყარაულად, მე მზად ვარ, რომ დღესაც წავიდე და იმ ჩემი რუსების გვერდით დავდგე, ვინც ხალხთა თავისუფლებისათვის იბრძვიან. და თქვენ თუ გონიათ, რომ რუსეთი თუ დამარცხდა, აქ შემოვლენ ჩვენი მამა პაპანი რა, გიორგის არგაძე და დავით აღმაშენებელი გასაცხდება, აქ თურქეთი მოვა და თურქეთთან მაცხოვრებას მოუტყა დედის ტრაგი შენ და ბატონო, ბატონო გრიშა, ბოდიში, ბატონო გრიშა, და ეს იგი მე უნდა წავიდი აქედან, მე უნდა წავიდი აქედან.